თბილისურ შოუბიზში ისევ მატება ცნობილ პროდიუსერს დათო იმედაშვილს და მის მომხიბლავ მეუღლეს პირველი საერთო შვილი შეეძინათ. ანა იმედაშვილი დედა გახდა. ტელეწამყვანი, რომელიც მაყურებელს ტელეპროექტიდან The Voice ახსოვს, პატარა პეტრეს დედა. ბავშვი 4 კილო დაიბადა, ანას მშობიარობა 12 რიცხვში უწევდა. თუმცა 2 ივლისს საკეისრო გაიკეთა და შვილს პეტრე პავლობის საპატივცემულოდ მისცა სახელი. როგორც ანამ ჩვენთან სატელეფონო საუბარში ახსენა, დათო უბედნიერესი მამა. ვაჟი მას გავს და დიდი ლოღები აქვს. ანა საავადმყოფოდან ამ დღეებში გამოწერენ. ტელეწამყვანი იმეციტოვებს, რომ Voice მომავალი სეზონიდან ისევ შეუერთდება. ეხლა კი დედობის პირველი წუთებით თკვება.